კონფლიქტი რელიგიურ ნიადაგზე თუ ხელოვნურად პროვოცირებული დაპირისპირება სამთაწყაროს მოსახლეობა ისევ მუსლიმანური სამლოცველოს წინააღმდეგია ადგილობრივების ერთი ნაწილი დასახლების ტერიტორიაზე ორსართულიან სახლში მაჰმადიანური სამლოცველოს არსებობას აპროტესტებს. საკუთარ მოთხოვნას სამთაწყაროელები სოფელში მუსლიმანების სიმცირით ხსნიან. სოფლის მცხოვრებთა პოზიცია გაუგებარია სრულიად საქართველოს მუფთის მოადგილისთვის, რომელიც დედოფლისწყაროს რაიონს სტუმრობდა. შეგახსენებთ, რომ დაპირისპირების გამო ცოტა ხნის წინ სამლოცველოში პარასკევის ლოცვა ჩაიშალა. Muslimta samlotsvelos mshenebloba sopel samtatsqaroshi incidentidan ramdenime dghis shemdeg kvav dapirispirebis mizezat rcheba adgilobrivebi tamianti pozitsiis dasafiksireblat soplis tsentrshi kvav sheigribnen. Cho tsinamdegilot. Miki mitorelodebit ro movides vigatsa ro utkhat va khnu gar moqa. Akh am soplis ar shemovits. Arich vistvisas. Chven tsarmodgena va gaqvesaubros aba binar gaqvesaubros ro vistvis khsnen. Chven ar khnida ro vistvis khsnen. Movides aba binar satari. Tu inbes lotsva unda. Танусилос. Тавият сахлебис განათლებულობდნენ და განათაგებდნენ მოსულს. გაშიჭდება ჩვენ ოფიციალური სახლი ამ საქრისტიანო ქვეყანაში. ოდესურად განსხვავებულ ქვეყანაში. თავიღაცის გამო აღიროთ და წავდეს ხონები მიქმოთქები. ჩვენ ეს აღჭდება. მეტირადად ვარ ძინავდეგი რომ გაგეთეს ის სამლოცველო სახლი. მოსახლეობას დეტალების გარკვევა იმპირთან სურდათ, ვინც სამლოცველოს გახსნას ხელს უწყობს. ადგილობრივები სრულიად საქართველოს მუფთის მოადგილესთან, ადამ შანთიძესთან შეხვედრას ითხოვდნენ, თუმცა ის სოფლის ცენტრში შეკრებილ სამთაწყაროელებთან, სადაც ძირითადად აჭარელი მოსახლეობა იყო, არ მივიდა. ადამ შანთიძემ მხოლოდ სოფელ სამთაწყაროში მუსულმანთა ის სამლოცველო სახლი დაათვალიერა, რომელიც ბოლო ორი კვირაა სოფლის მოსახლეობის დავისაგნად იქცა. შანთიძის თქმით, გაუგებრობა ამოწურულია და მუსლიმებს ლოცვას არავინ დაუშლის. ჩვენი მიზანი არის აქ სოფელში მცხოვრი ადგილობრივ მუსლიმ მრევლს რამდენიც იქნება ეს არა აქვს მნიშვნელობა რაოდენობას ჰქონოდა ჰქონდეს შესაძლებლობა რომ აღარ შეასრულოს პარასკევის ტრადიციული ლოცვა რომელიც არის ყოველკვირად ჯგუფურად შესასრულებელი და რომლის შესრულებაც ინდივიდუალურად ცალკეულ ოჯახებში არის შეუძლებელი სამთაწყაროელები სოფელში სამლოცველოს არსებობის აუცილებლობას ვერ ხედავენ და აცხადებენ, რომ სიტუაცია გარედან მართულია და ეს ვიღაცის ინტერესებში შედის. მე დარწმუნებული ვარ, ეს იყო პიარი, ვიღაცა საწყობდა ეს არეულობა, წლების განმავლობაში აქ არ ყოფილა არანაირი უკმაყოფილება, ჩვენ ვილოცავდით და ლოცულობდით სახლებში, ისაც სურს ლოცვა, ილოცოს და არავინ ხელს არ შეუშლის და არც გვიშლიდნენ. აცი არც შეუშლიან ხელსა და ეს მოდის უყოლამ დამწნარდეს იქ ვინც აჟიოტაჟი ქნის ჩამოდიან და აი просто აინტერესებთ რომ აქ არეულობა იყოს მოლაპარაკებებს დაპირისპირებულ მხარეებს შორის ადგილობრივი გამგეობის და საკრებულოს წარმომადგენლები აწარმოებენ არავითარი შეურწყვის მიყენება არ ყოფილა ჩვეულებრივ აგრძელებენ ლოცულობას მაგრამ რატო აგდეს პიარ კომპანია თითქოს ამ სოფელში რაიმე დაპირისპირება მიმდინარეობს ან ლოცვას უგზალავს არავითარ შემთხვევაში დღესაც ლოცულობა ben qovel ibaze vikribebian da gamokhatave tavias musulmano sarqnelebis სოფელ სამთაწყაროში ძირითადად ისტორიული ჰერეთიდან წლების წინ გადმოსახლებული ქართველები ცხოვრობენ. 80-იან წლებში კი იქ აჭარიდან ეკომიგრანტები ჩაასახლეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მაშინ მიგრანტთა ნაწილი ისლამის მიმდევარი იყო, თუმცა არც მაშინ და არც 30-წლიანი თანაცხოვრების მანძილზე რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირება არ მომხდარა. დღის წესრიგში არ დამდგარა მეჩეთის ან სამლოცველოს აშენების საკითხიც.